მოგესალმებით. სურს საზოგადოებას მივაწოდოთ დეტალური ინფორმაცია რუსთაველის გამზირზე, პარლამენტისა და მთავრობის ადმინისტრაციის შენობის მიმდებარე ტერიტორიებზე განვითარებული მოვლენების შესახებ. 2024 წლის 30 აპრილს აქციის მონაწილეებმა დაახლოებით დილის 11 საათიდან დაიწყეს შეკრება პარლამენტის შენობის უკანა შესასვლელთან, სადაც 7 ვითარებაში მიმდინარეობდა აქცია. სამართალდამცველები, როგორც ყველა შეკრებისა და მანიფესტაციის დროს, ადგილზე იმყოფებოდნენ და იცავდნენ საზოგადოებრივ წესრიგს და მოქალაქეთა უსაფრთხოებას. დღის მეორე ნახევარში დაახლოებით 18 საათიდან აქცია პარალელურად დაიწყო პარლამენტის შენობის წინ რუსთაველის გამზირზე, სადაც აქციის მონაწილეებმა განათავსეს სცენა. აქცია სხვადასხვა ადგილებიდან მსვლელობით შემოუერთნენ მოქალაქეები, პოლიცია უზრუნველყო მათი მშვიდობიანი გადაადგილება, ასევე საჭიროებისამებრ შეიზღუდა რუსთაველის გამზირზე საავტომობილო მოძრაობა. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ აქციის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარეობდა სამუშაო პროცესი, მათ შორის იმართებოდა პლენარული სხდომა. ხაზგასმით აღვნიშნავ, რომ აქციის ორგანიზატორებსა და მონაწილეებს მთელი დღის განმავლობაში ჰქონდათ შესაძლებლობა 7 ვითარებაში გამოეხატათ საკუთარი პროტესტი. თუმცა დღის მეორე ნახევარში, დაახლოებით 21 საათზე, მას შემდეგ, რაც პლენარული სხდომა მიუახლოვდა დასასრულს, აქციის მონაწილეებმა მოახდინეს საკანონმდებლო ორგანოს შესასვლელების ბლოკირება, რაც გამოიხატა იმაში, რომ პოლიტიკური პარტიის ლიდერები და აქციის მონაწილეები განთავსდნენ ჩიტაძისა და ჭიჭინაძის ქუჩებზე მდებარე პარლამენტის შენობის გამოსასვლელებთან. ისინი ხელოვნურად ბლოკავდნენ გამოსასვლელებს და აცხადებდნენ, რომ არ მისცემდნენ პარლამენტის წევრებს საკანონმდებლო ორგანოს შენობის დატოვების შესაძლებლობას. მოგეხსენებათ, რომ შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად აკრძალულია ადმინისტრაციული შენობების შესასვლელების ბლოკირება და მათი საქმიანობის შეფერხება. მიუხედავად პოლიციის მხრიდან გაკეთებული არაერთი მოწოდებისა, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული არაერთი განცხადებისა, რომ არ მოეხდინათ ადმინისტრაციული შენობის ბლოკირება და პროტესტის გამოხატვა გაეგრძელებინათ კანონით დადგენილ ფარგლებში, აქციის ორგანიზატორები და მონაწილეები არ დაემორჩილენ სამართალდამცველთა მითითებებს და განაგრძობდნენ შენობის შესასვლელების განზრახ ბლოკირებას. შექმნილი ვითარების გათვალისწინებით პოლიციამ უზრუნველყო პარლამენტის შენობის გამოსასვლელის გათავისუფლება და ადგილზე პოლიციის კორდონების განთავსება, რათა პარლამენტის წევრებსა და თანამშრომლებს უსაფრთხო გადაადგილების შესაძლებლობა ჰქონოდათ. შესაბამისად, პოლიციამ სრულად უზრუნველყო პარლამენტის წევრების უსაფრთხო გაყვანა შენობიდან, ამასთან აქციის მონაწილეებს სრულად ჰქონდათ საშუალება კანონის ფარგლებში მშვიდობიანად გაეგრძელებინათ საკუთარი პროტესტის გამოხატვა. მიუხედავად იმისა, რომ აქციის მონაწილეებს ჰქონდათ საშუალება მშვიდობიანად გამოეხატათ საკუთარი პროტესტი, რუსთაველის გამზირზე და პარლამენტის უკანა შესასვლელთან აქციის მონაწილეები განაგრძობდნენ თავდასხმებს პოლიციელებზე და ცდილობდნენ კორდონების გარღვევას. საზოგადოებამ ნათლად იხილა, რომ აქცია სრულად მიიღო ძალადობრივი ხასიათი. ყველამ კარგად ვნახეთ, როგორ უპირისპირდებოდნენ აქციის მონაწილეები პოლიციელებს. ისინი მათ ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ. სამართალდამცველების მიმართულებით ისროდნენ სხვადასხვა მძიმე საგნებს, მათ შორის ქვებს და ბოთლებს. ძალადობრივი ქმედებების შედეგად დაზიანებები მიიღო 6 პოლიციელმა, რომლებიც სამედიცინო დახმარების გაწევის მიზნით გადაყვანილები არიან სამედიცინო დაწესებულებებში. საზოგადოებრივი წესრიგის აღდგენისა და სიტუაციის დეესკალაციის მიზნით სათანადო გაფრთხილების შემდგომ, დაახლოებით 22 საათსა და 15 წუთზე, პოლიციამ თანმიმდევრულად დაიწყო პოლიციის შესახებ საქართველოს კანონით დადგენილი სპეციალური საშუალების გამოყენება, გერძოდ ეგრეთ წოდებული წიწაკის სპრეის, ცრემლსადენი გაზისა და წყლის ჭავლის. სამართალდამცველების მიერ სპეციალური საშუალების წიწაკის სპრეის გამოყენების შემდეგ ვითარება მეტნაკლებად დასტაბილურდა. თუმცა აქციის მონაწილეთა ქმედებები მალევე გადაიზარდა კვლავ ძალადობაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ოფიციალური განცხადების, ასევე ადგილზე სპეციალური ხმოვანი საშუალების აქციის მონაწილეთა გაფრთხილების შემდგომ, დაახლოებით 23 საათსა და 40 წუთზე, კანონსაწინააღმდეგო ქმედებების აღკვეთისა და მათ წესრიგის აღდგენის მიზნით განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებმა სხვა სპეციალურ საშუალებებთან ერთად გამოიყენეს წყლის ჭავლი. რუსთაველის გამზირზე და პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიებზე ძალადობრივი ქმედებები რამდენიმე საათის განმავლობაში გრძელდებოდა, რის გამოც სპეციალური საშუალების გამოყენება პოლიციას არაერთხელ მოუწია.
აქციის მონაწილეები მთელი ღამის განმავლობაში არაერთხელ გახდნენ აგრესიულები სამართალდამცველების მიმართ, ისინი პოლიციის მისამართით ხშირად ისროდნენ სხვადასხვა ნივთებს და საგნებს. Მოახდინეს რუსთაველის გამზირის ხელოვნურად გადაკეტვა სხვადასხვა კონსტრუქციების გამოყენებით და დააზიანეს ქალაქ თბილისის მერიის ინფრასტრუქტურა. Საზოგადოებამ კარგად ნახა და ეს სხვადასხვა ტელეარხების პირდაპირ ეთერებშიც კარგად ჩანდა, რომ არამხოლოდ აქციის მონაწილეები, არამედ ოპოზიციური პარტიის ლიდერებიც მუდმივად სჩადიოდნენ ძალადობას. Კადრებში კარგად ჩანს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ლევან ხაბეიშვილის ქმედება, როდესაც ის პოლიციისთვის საქმიანობაში ხელის შეშლის მიზნით შეიჭრა პოლიციის კორდონში, გაუწია მათ წინააღმდეგობა, რა დროსაც მიიღო სხეულის დაზიანება. Ლევან ხაბეიშვილი დაუყოვნებლივ იქნა გადაყვანილი სამედიცინო დაწესებულებაში, აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით შესაბამისი სამსახურები უზრუნველყოფენ საჭირო საგამოძიო მოქმედებების განხორციელებას. რუსთაველის გამზირზე მიმდინარე აქციის პარალელურად აქციის მონაწილეებმა დაახლოებით 00 საათსა და 30 წუთზე თბილისის სხვადასხვა ქუჩებში გადაინაცვლეს და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მცირე რაოდენობა იყო, მათ ხელოვნურად საგნებისა და ტექნიკის, ასევე სხვადასხვა კონსტრუქციის გამოყენებით რამდენიმე საათის განმავლობაში ჩაკეტეს თბილისის ცენტრალურ ქუჩებზე, კერძოდ მარჯვენა და მარცხენა სანაპიროზე მოძრაობა. Აქციის მონაწილეები გამოხატავდნენ აგრესიას ავტომობილების ძღოლების მიმართ და მათ ასევე დაუზიანეს რამდენიმე პირს ავტომობილი. Რუსთაველის გამზირზე დაახლოებით 00 საათსა და 30 წუთზე საპოლიციო დანაყოფებმა სრულად გაათავისუფლეს რუსთაველის გამზირი და პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორია. Კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ დაუშვებელია სამართალდამცველების შეურაცხყოფა, მათზე თავდასხმა და ნებისმიერი სახის ძალადობა. ყველა ასეთ ფაქტზე სამინისტროს ექნება შესაბამისი რეაგირება. ასევე დაუშვებელია საავტომობილო გზების პარალიზება. Შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ საქართველოს კანონი შეკრების და მანიფესტაციის მონაწილეებს უკრძალავს საავტომობილო გზებზე განზრახ დაბრკოლებების შექმნას. დამატებით გაცნობებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა რუსთაველის გამზირზე მიმდინარე აქციაზე წვრილმანი ხულიგნობისა და პოლიციის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებისათვის 166 და 173 მუხლებით 63 პირი დააკავეს. Კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ, რომ რუსთაველის გამზირზე მიმდინარე აქციის დროს აქციის მონაწილეთა ძალადობრივი ქმედებების შედეგად სხვადასხვა მძიმე დაზიანება მიიღო შინაგან საქმეთა სამინისტროს 6-მა თანამშრომელმა. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 343 პრიმა მუხლით.